ახ მხოლოდ არ დაიდარდოზე და ყველგანი სადაც საქართველოდ მე დავამატებდი ყველგანი სადაც ინტერნეტი, ამიტომ ჩვენ ვართ ყველგან და ეთერშია რადიო დუეტი მოკლედ თაკო მელიქიშვილთან ერთად. დღეს საოცარი სტუმრები ყავს და მსურს წარმოგიდგინოთ ვინც ახლა გვიყურებს, მიხვდებოდით პრინციპში თუ ჩვენი ანონსი ციხილეთ. არტისტი, მეცნიერი, მუსიკოსი, ფოლკლორისტი, ხელოვნებაცოდნე და უბრალოდ ერისთვის, სრულიად საქართველოსთვის, ყველასთვის საყვარელი ადამიანი გია ბაღაშვილი და მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ დღეს ჩემს გადაცემას ესტუმრეთ და ის სიმღერა რომელსაც დავაპრემიერებთ ეკუთვნის ექსკლუზივი თავისთავად არ დაიდარდოს და ჩემს გადაცემას რადიო დუეტი. მოგესალმებით, საღამშვიდობის, დიდი მადლობა ჩვენთან მოგზაურობისთვის. საღამშვიდობის, დაგვიჭირე რომ არაჩვეულებრივი მასპინძელი ხარ, ეს ყველა მისის, მაგრამ გავწითლდი ისე წარმატებით. აა, როგორ გეკადებათ, კიდევ გავაგრძელებდი, მაგრამ ფაქტურად რომ გამეგრძელებინა, შემდეგ უკვე გადაცემა დასრულდებოდა. აქედან გამომდინარე, ნუ ყველას ძალიან უყვარხართ. მადლობა დიდი. ხალხი არის იმდენად დადებითა თქვენს მიმართ, განწყობილი და იმდენად თქვენი დიდი გულშემატკივარია, რომ აი არ ვიცი, ეს უნდა ამეღნიშნა პრინციპში და მეც მათ შორის ძალიან მიხარია ისო. მე დიდი გულშემატკივარი ვარ შენი და ჩემთვის ასევე მშობლიური რადიო არ დაიდარდო. მშობლიური არა მხოლოდ იმიტომ, რომ აქ უამრავი ჩემი მეგობარი მუშაობს და მართლაც არა მარტო კაცო გიორგი მაიკო ჩვენი და შენი ლაშა თავისთავად ხდია და არაჩვეულებრივი გუნდი ხართ და რაც თავარია ყავთ მაყურებელთა დიდი არმია, რომელსაც პირნათლად და ძალიან პროფესიონალურად ემსახურებით და გიბრუნებენ ჩემო ბატონო ამ სიყვარულს, ეს ჩანს რეიტინგებში და ჩანს აი ძალიან ინტერესებს. მე მინდა აღვნიშნო, რომ 18 წელი ანუ გახსნის დღიდან ერთადერთი მუსიკალური წამყვანი ვარ, ვინც არ დაიდარდოში არის და მიამაყება, იცით, აი 18 წლის განმავლობაში არ დაიდარდო აი ამ რეიტინგს პირველ ადგილს რო ართმობს და ეს ჩვენი ხალხის დამსახურება დღეს სწორედ აღნიშნეთ, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვიყურებს მეგობრებო, გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ და რამდენ ჩვენს თანამოქალაქეს, ჩვენს ასე ვთქვათ თანამემამულეს უმსუბუქებთ საცობებში ყოფნას, ყველაფერს თავი დავანებოთ, მარტო ეს არის მშვენიერებაა საცობებში და კიდევ ვიცით რას დავამატებდი, საკმაოდ ვიცით რთული პერიოდი გამოვიარეთ კოვიდზე საუბარი და ეს ალკის სასაუბრო თემაა, ჩვენი რადიო ფაქტიურად არ გაჩერებულა ყოველდღე, რა ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაცა დარჩით სახში გვისმინეთ და ჩვენ ძალიან დიდი შვება იყო ნამდვილად, ძალიან დიდი შვება. თქვენ პირადად როგორ გაიარეთ? აი რადგან ახლა კოვიდზე ჩამოვიდა საუბარი, 1-2 ოდე სიტყვა. იცით რა არის მძიმეთ, იმიტომ რომ არ მინდა ზედმეტად დავამძიმო ჩვენი ეთერი, მაგრამ რადგან შევეხეთ ამ თემას, ამას ვერაფერს ჩემს უკვე, იმიტომ რომ უამრავი უძვირფასესი ადამიანი დაუკარგეთ, არა მხოლოდ ჩვენთვის, ჩვენი დიდი ოჯახისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის. რა ვიცი, აი თემურ ციკლაურით დაწყებული ანზორ ერქომაიშვილი დამთავრებული უთუოდ გამორჩება რომ დავაგზავნო. აღარაფერს მომ მამუკაზე, ზურა დოიჯაშვილზე რომ მომაც, ნუ აი რა ვიცი, გაგვანახევ რა, თითოეული მათგანის წასვლა ეს უდიდესი და დანაკლისი და დარტყმა იყო და რა ვიცი, ალბათ ყველა ერთად გვერდში უნდა დაუდგეთ ერთმანეთს, აიმისოთ რომ ეს ყველაფერი გადავიტანოთ და ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან ყველაფერს გავაკეთებთ, რომ არც მათი სახელი და არც მათი შემოქმედება არაფრით დავიწყებას არ მიეცეს, ამაზე მათ თავად იზრუნეს ცხოვრებაში, იმდენი მოახერხეს და ჩვენ მხრიდან შევესებით, რომ ჩვენ თითოეული დავამატოთ და ვთქვა აურთო ამ საქმეს. თქვენს გადაცემას რაც შეეხება, რა სიახლეები გველოდება ახალ სეზონზე, ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვის, და თავისთავად იუმორი მის თემასაც შევეხოთ. სიამოვნებით, მით უმეტეს სათქმელი მაქვს და სხვათაშორის რადიოში არც ეს რა ექსკლუზივი გაჟღერეთ. კი, ექსკლუზივი დავიწყე ბოლოდან, დავიწყე იუმორინადან და ახლა გავაჟღერებ, იმიტომ ეს არ მithkoms. ჩემს გადაცემაშიც კი არ მithkoms ჯერ სხვათაშორის. ანუ ჩვენი შოუდან ჯერ ეს არ გავიჟღერებია და აბატონო აგერ მოპირველად რომ წელს დიდი ხნის შესვენების აი პანდემიის ორწლიანი იზოლებითი შესვენების შემდგომ აღდგება იუმორინა, იუმორინა 2023 და უკვე შემიძლია მაყურებელს უთხრა და მოვიპატიჟო ფილარმონიაში 17 და 18 დეკემბერს. სხვადასხვა ისაკო აი როგორ შეიძლება რომ მართლა ის განსაკუთრებული სიტყვა და სიყვარული არ დაუდასტურო ჩვენს მაყურებელს, მათ შორის სხვადასხვა ძალიან ბევრი ჩვენ საერთო მსმენელი და საერთო მაყურებელი ყავს. და ერთ ფაქტს გეტყვი, როდესაც მართლა ურთულესი პერიოდი იყო და რა დროა იცი, რომ აი დარჩი სახლში, შენ რო გაიხსენე ეს ლოგი ზუნგი, მარტო ჩვენთან არა, მთელ მსოფლიოში რო არის. და
ბორჯომის ჰაერირო დადგა თბილისში, იმიტომ რომ ყველამ გააჩერა მანქანა და ესე დღეში როა სახლში ჩაკეტილები და დადგა ახალი წელი და 3 თუ 4 იანვარია და Facebook-ზე ხო ბევრი ყავს გამომწერები და წერს ქალბატონი და მივხვდი რომ ასაკოვანია, იმიტომ რომ შვილოთი მომართავს, შვილო გიაო ტელეფონს თუ მომცემო, მინდა ორი სიტყვი დაგელაპარაკო და მივხვდი რომ რაღაცა ისეთი თქმა უნდა რომ კლავიატურით ასე თქო ვერ შემოიფარგლა. კი ბატონო, მე ვთქარ მივწერე ტელეფონი. და ამერიკა ძალიან ისეთი სანდომიანი ხმის ასაკოვანი ქალბატონი მესაურება. უდრამ ნაცხენი ტონით რომ რატომ არ იყო წელს ახალი იუმორინაო. მე ვთქარი პანდემიის გამო ქალბატონო, მაინც უნდა ჩაგეტარებინა თუ. მე ვთქარი აი დაკეტილი იყო დარბაზი და თან აკრძალულიც იყო ვერ ჩავატარებდით, მეთქი და გაჩერდა და მითხრა საოცარი სიტყვები. აბაშვილო, თავად მითხარიო. რა ახალი წელია გოზინაყის და იუმორინას გარეშეო. აი აი ამაზე დიდი კომპლიმენტი, ჯილდო არ არსებობს რაც შეიძლება და კონდეს ასე თქვა არტის ამ სფეროში ჩამულ ადამიანს და იქიდან მოყოლებული ველოდებით რომ აი როდის შეიძლება ეს პერიოდი ყოფილიყო. ესე იგი დეკემბერში 17 და 18 დეკემბერი სრულიად ახალი პროგრამით იუმორინა 2023 და შევესწრებით რომ კომპენსაცია მოახდინოთ არა მარტო 23 წლის ასე თქვა რესურსით, არამედ 2021-ში 22-ში რაც უნდა გვეთქვა ის გამოიტანოთ 2023 და კიდევ ოქსერტი საინტერესო ამ ბევრი კი აბსოლუტურად ახალი პროგრამა იქნება. თავიდან ბოლომდე იქნება ახალი და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე იყო, ამას მერე ვიტყვით, მაგრამ ეს იუორნეს ფარგლებში იქნება. რა შეიძლება გადაცემას? გადაცემას რა შეიძლება ჩვენ შოუს მე ასევე დიდი მადლობით დავიწყებ ტელემაყურებლების მიმართ, იმიტომ რომ საბედნიეროდ აქაც ჩვენ რეიტინგები მუდამ პირველ ადგილზე ვართ რეიტინგში, დღისას სადაც გავდივართ ჩაბას და უორმესი მადლობა. რა მაგარია რეიტინგი ბატონებო ვარხზე. და ახლაც ასე დავიწყებ. გული რეიტინგულ ტალღაზე. თავარი მაინც ხეს რეიტინგი გამოხატულება იმის რომ აი ჩვენი მოგზალებული შრომა რასაც კი ჩვენი მხრიდან მართლა ვცდილობთ რომ არაფერი დავაკლოთ და მართლა გამეების წერები და ბევრი ნიჭიერი ადამიანია ჩვენს გუნდში გაგერთიანებული, მეცაც გეტყვი არა მარტო ღირს, უკეთესი რა უნდა აკეთო ადამიანო. მე არ მესმის. საერთოდ მამაჩემს უყვარს ხოლმე თქვა რომ ისეო სულ რო არისო ეს დაკავშირებული თქვა პროფესიულ ასპარესთან, რაღაცა თქვა თუნდა ჩემოსავალთან თუ ასე შემდეგ, სულ რომ ეს მხარე არისოს რაც პროფესიულ ასპარესთან ახლავს, ისედაც ხომ მაინც ამას გავაკეთებდით. ზუსტად ესე აი როცა რაღაც შენი სულის ნაწილი. დიდი ბედნიერება, როდესაც ამის საშუალება გვაქვს და განსაკუთრებული ბედნიერება, აი როგორც იმ ერთ-ერთ ივერიულ მულტფილმში, ივერიულში, იმიტომ რომ ანზამ ივერის წევრები მღერიანი და ალექსანდრე ბასილაიას მუსიკა და ამ ჩემის ტექსტია იქაც, თუ გვერდით მდგომი არ გიყვარს, ისე ვერ იმღერებ და ბედნიერება, როდესაც ამ ყველაფერის კეთება შენს მეგობრებთან და იმ ხალხთან ერთად გიკეთ, ასე ვთქვა, გიწევს და შეგიძლია ვისთან ერთადაც ისე ისედაც გიხალისება ყოფნა და ისედაც მასთან ერთად ატარებ დროს. უახლოეს გადაცემა იქნება ამ უახლოესი იქნება ხვალ. ხვალ შაბათს თბილისობა დღეს გავდივარ და შესაბამისი ასე თქვა რეპერტუარის და შესაბამისი სტუმრები წყობს მოძოდებული, ძალიან საინტერესო და მას იხილავს ხოლმე მაყურებელი, მაგრამ გულმა არ მომითმინა და ჩემს მეგობარ რადიოს, ჩემს მეგობრებს მოგიტანეთ. თა როგორი სიმღერა, თბილისობა მოდის და სწორედ აი ამ კვირას დია ხვალ შაბათ დღეს 1 ოქტომბერს თქვენ სატელევიზიო პრემიერა გელოდებათ იმ სიმღერის, რომელიც დღეს დაპრემიერდება, არ დაიდარდოს ეთერში ექსკლუზივის სახით და რადიო პრემიერა აქ იქნება. ეს სიმღერა ესე იგი დამზადა 40 წლის შემდეგ, ხო? 40 წლის შემდეგ. უფროს თაობას. კი ბატონო, სიამოვნებით. უფროს თაობას დარწმუნებული ვარ ემახსოვრება, იმიტომ რომ 80-იანი წლების დასაწყისის და შუა პერიოდის აი ნამდვილი ჰიტი იყო. ისევ როგორც ივერიის სიმღერების აბსოლუტური უმრავლესობა. კი ბატონო. და ამ სიმღერას საოცრად ასრულებდა ჩვენი დაუვიწყარი თემურ ციკლაური და მასთან ერთად რა თქმა უნდა ანსამბლ ივერიის სოლის კლერა ანსამბლ ივერია და მისი სოლისტების ჯგუფი. და სიმღერის ავტორი მუსიკის გახლავთ ჩემი საამაყო ნათლია ალექსანდრე ბასილაია, მამა ჩემი ალექსის ავტორი და მე ისე მოხდა რომ 80-იანების ბოლოს უკვე წყვეტა იყო თავა თბილისობის ჩატარების კუთხით, кайხანი არ ტარდებოდა თბილისობა, შემდგომ 80-იანების 90-იანების შუა წელში ახლოვებით აღდგა თბილისობა, მაგრამ ისე მოხდა რომ აი ეს სიმღერა ანუ 80-იანებში დარჩა და შემდგომ მისი ახალი ვერსია უკვე ჩვენებს ანსამბლ ივერიის წევრებს აღარ გაუკეთებია და ისე მოხდა რომ გადავხედეთ ახლა და სიმართლე გითხრა როცა აღმოაჩინე რომ შაბათ დღეს ვარ ეთერში და იმ დღეს თბილისობა, მე დამარტყა თავში რომ ის საოცარი სიმღერა აღარ ყავს თემური.
ეს სიმღერა, თქვა ძველი, თქვა და ჟღერადობით ძველი ვერსია კი არსებობს, მაგრამ ასე ითხოვდა, რომ ახალი ვერსიაც შექმნილიყო. ანუ ის ავტორი, ესე იგი, ის. ხო, ასე გამოვიდა, რომ ცოცხლდა ეს სიმღერა 40 წლის შემდეგ ძანდებით. კი, ასე გამოვიდა, რომ მე და თვითონ ვერსიაც ასე თქვა მე შევეცადე რომ შემეკმნა. ვითუმეტეს რომ ჩვენ შოუში, აი ჩვენი შოუს გუნდში ასე თქვა, ყავს შესანიშნავი მომღერლები, ერთი მეორეზე უკეთესი, თქვა ვოკალით გამორჩეული და საშემსრულებლო ძალიან საინტერესო ინდივიდუალური მანერით, ეს არიან ქუჩის მუსიკოსების სოლისტები, ჩვენ გია დავითიანი, ბერაბ სამყურაშვილი, ხვიჩა მაღლაკელიძე, ბორის ბედია, ანდრია გველესიანი, ლევან შენგელია და თქვენი მონამორჩილი. აი ჯგუფი ვასრულებთ აი ამ სიმღერას თბილისობა. ხო, არანჟირება გია მაჭარაშვილს, ჩემს მეგობარს და არაჩოლებრი მუსიკოს ეკუთვნის, ერთად ასე ვთქვათ განვახორციელეთ ეს და ჩავწერეთ იმ სტუდიას და სტუდიაში, ვისთანაც ჩვენ უკვე წლებია ლომისი თანამშრომლობთ, 2000-ზე მეტი წელი, ეს არის My Studio, მარიკა ხასარავას არაჩოლებრივი სტუდია, სადაც როგორც სახში ისეგზნობენ ჩემი ასე ვთქვათ გუნდის წევრები და მეც მათ შორის და სხვა, აი ესეთი აი თბილი და გახსნილი შემოქმედებით გარემოს გარეშე გამორიცხულია რაღაც გამოგვიგებს. ყველაფერი ერთმანეთზე არის. აუცილებლად. პლუს ერთი რამ არის, ორი ასპექტი ერთად უნდა იყოს. ერთი მხრივ, აი ეს სითფო და შინაგანი სიმშვიდე და პლუს უკომპრომისო დამოკიდებულება. იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით რომ არავის არ შემთხვევაში ზედმეტი შექება და არა, კრიტიკული ანალიზი, კრიტიკული განჯა კეთების პერიოდში ყველაფერი იმისა და რა თქმა უნდა თავდაუზოგავი შრომა. და რამდენი ხნით ადრე მოხდა აი ამ სიმღერის დამზადება? ხო, შორის საკმაოდ, იმიტომ რომ ხვალ არის. საკმაოდ მალე მოვაბით თავი, მაგრამ გონებაში ეს кай ხანი ტრიალებდა. შესაბამისად, დაახლოებით ერთ კვირაში განვახორციელეთ ყველაფერი ეს. რომ ხვალ გადაცემა, სატელევიზიო პრემიერა იქნება და ძალიან ლამაზად დაემთხვა ის, რომ დღეს პარასკევს ჩვენ სეთებში შევესადეთ, რომ აი ეს მუხტი, რომელიც მოქონდა თემურ ციკლაურს, ნაწილობრივ მაინც შეგვენარჩუნებინა სხვა საშუალებებით, სხვანაირი განაწილებით, სხვა ასე თქვა დრამატურგიის რაღაცა სხვა პრინციპების მოხმობით. იმიტომ რომ თემურ ციკლაური იმ მასშტაბის ხელოვანი იყო და იმ მასშტაბის მომღერალი, რომ გამორიცხულია, რომ ის აი ჩანაცვლ კი არა, ოდნავ მაინც მიუახლოვდე იმ საოცარ ემოციურ სამყაროს და იმ სახეობრივ სამყაროს, რომელსაც იძერწავდა სიმღერაში. მაგრამ ჩვენ შევეხედოთ, რომ ის მუხტი, რომელიც კომპოზიტორს და ლექსის ავტორს ჩადებული აქვს ამ სიმღერაში, ჩვენებური ხერხებით ასე ვთქვათ გადმოგვეცა, მაგრამ ვფიქრობ ის პირველადი სურნელი, რაც ახასიათებს ამ სიმღერას, გული არის, მაგრამ ის ყველაფერი თავის არის. მე ამაზე მქონდა ორიენტაცია პირველ რიგში, რომ აი ეს თაობა, რომელმაც შეიყვარა ეს სიმღერა, მისთვისაც ორგანული ყოფილიყო, ვისაც ახსოვს. გაუხარდებათ და ახალ თაობას, რომელიც პირველად მოისმენს სხვადასხვა ისაკო ეს ჩემთვის ასე მნიშვნელოვანი, რომ დარწმუნებული ვარ, არამარტო თაობა, თაობები გაიზარდა, ვისაც არ აქვს ეს სიმღერა მოსმენილი. არა და რაზდროგად ის მით უფრო მეტად ჩანს, რომ ალექსანდრე ბასილაია იმ მასშტაბის კომპოზიტორია, რომელიც რა ვიცი, აი საუკუნეში მეორე თუ დაიბადა, დიდი ფუფუნება ნებისმიერი დიდი და მრავალრიცხოვანი ერისთვის. და რა ბედნიერება, კიდევ მუსიკოს რო აქვს საშუალება იმისა, რომ ალექსანდრე ბასილაია სიმღერა შეასრულოს, ეს კიდევ ცალკე სხვა ბედნიერება. კი, გეთახმები ნამდვილად, გეთახმები. აა, კიდევ არის თუ არა გეგმაში აი იგივე იმ ძველი რაღაც გარკვეული სიმღერების გაცოცხლება, განახლება? აუცილებლად. იმიტომ ძალიან ბევრია, მე როგორც ვიცი ხო, რომელიც ვიცით, რომელიც გვახსოვს, რომელიც თუნდაც არ ვიცით. ეხლა მე ძალიან მაინტერესებს, იმიტომ პირველად უნდა მოვისმინო, რამდენად მექნება მოსმენილი, თუნდაც ბავშვობიდან რამდენად მახსოვს, იმიტომ რომ მე ფაქტიურად გავიზარდე ივერის სიმღერებს. თუ გვაქვს დრო, ერთი ამბავი შემიძლია მოგეყვა. თუ დრო გვაქვს, ეს ეს არსად არ მოგყოლო, მე სასაც გეტყვი ხვალიდელ განაცემებშიც კი არ მოგყვი ამას. თუ არა თან ექსკლუზივი რო აღვიშ და რამდენი ექსკლუზივი გამოვიდა. ჩემ თვალწინ მოხდა ამ სიმღერის შექმნა. ო და ესეც მინდა მაყურებელს მოუთხრო. ესე იგი 80 წელია და ვარ, ნუ 8 წლის, 9 წლის ხდები. მე 71 წელს ვარ დაბადებული. ჩვენ თაყიფშიძის ქუჩაზე შემოირბინა ნათლიაჩემა, ბუთხოზმა და როგორც უყარდა ხოლმე ჩვენთან სამზარეულოში დაждდომა, იქ დიდ ოთახში მისივე შერჩეული ჩემი ფორდები, ანუ პეტროფი იდგა
შემოვიდა დეჩემს მიესალმა, დეჩემა უთხრა რომ ხაჯაბური მზადდება, შენ რო გიყვარს, ის ქალი იყო, ის ყველი ქონდა, კი კაია და ჭადი ხო ისე მე რო მიყვარს, აი ესეთ შინაური გარემოა. მამა ჩემი იქვე არის რაღაც ამზადებს შესაბამის დასაყოლებელ ამბებს და იქ მოკლედ კონიაკის მომზადება იყო პარალელურად და აი ესეთ შინაური გარემოა და რა შემთხვევა რამდენიმე დღეში უნდა ჩატარდეს თბილისობა და უკვე ყველა მიცის რომ ანსამბლი ივერია ამზადებს სიმღერას, ალექსანდრე ბასილაიას შექმნილი აქვს და მამაჩემს უკვე დაწერილი აქვს მუსიკა, მამაჩემს უკვე დაწერილი აქვს ლექსი. ერთი ადგილია, რომელსაც უტრიალებს მუთხოზი და რაღაცა ვერ მოიგო, აი ვერ მოარგო ლექსი იმ ადგილზე. 5 საათზე არის სამხატვრო საბჭო უკვე ჩანიშნული. 2 საათია ჩვენთან რომ შემოირბინა. და იმ სამხატვრო საბჭოს უნდა მოასმენინოს დასრულებული ვერსია და ჯერ არა აქ დამთავრებული. 3 საათია და ისეთ განემოში აი მე რო გითხარი, აი შინაურული თვილი განემო და ესეთ განემოში ანუ ოჯახში მოვიდა თავისთან და უნდა რომ გაითიშოს და სხვა რამეზე არ იფიქროს და მიუჯდა და მე როგორც ყოველთვის სულ პატარაობიდან როცა ნათლიეთში დაждდებოდა ფორტეპიანოსთან, იქვე სადმე მეც დავждდებოდი და ჩუმად უსმენდი. ხო და ხედავ რომ там აწოვს იმას რა ქვია შესავალი განგა და თბილისობა თბილისობა რაღაცა გასამოწედი იმ ადგილას მივიდა და თქვენც იგი მყოფილი მე ვარ დუდუნებს თყვარი ძველებურ ჰანგზე აი მას მოისმეს მაყურებელი ამ ადგილზე მიხვდება ვერ გაიხსენებს და გაჩერდა აх შენი დედა ვაკრავს თბილისობა თბილისობა მე ხივით გასა უკრავსან მაგრამ ეს ფორტემია რო კონდეს და გაჩვენებდით რომ თბილისობა მივიდა ისე ვიქა დუდუნებს თქვარი ძველებურ ჰანგზე გაიჭედა უცხო იქიდან დეჩემი ეძახეს ჰე დროზე ბიჭო გაცივდა მოდი ამ ჩემენ რა ბიჭო მოდი კი ხო და უცბად გაჩერდა მიუზიკლი არგონავტები დაიდგა 1983 წელს ეს არის 80 წელი ანუ 3 წლით ადრე და უცბად უკრავს მელოდიას როლის მაშინ პირველას მოვისმინე там тарам там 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 ну там аргос შესავს тарам там та та და იმასე დაიწყო მორგემალ თბილისობის ლექსი და მე გაჩერდა ვიცი კაცო ამაზე ხო არ გავხარჯავ ამ თემას ჩაილაპარაკა თავის გრძნობდა რომ იმ თემას ძალიან დიდი რესურსი ჰქონდა და ამაზე შეიძლებოდა მთელი მუსიკის საბედნიეროდ ისე მოხდა რომ მართლაც არ ასე თქვა გაიმეტა ამ სიმღერისთვის და მოძემნა ძალიან ელეგანტური მელოდიური ფრაზა რახელმა შექმნა ეს სილა მაზე და ბუნებრივად დაასრულა თქვენი თანდასწრებით მოხდა ეს ამის დასრულება და რასთავია როგორც მე მივხვდი 83-ში დაიწერა უკვე გზადა გვილოცე მაშინ სრული ვერსია ლექსი სცენაზე გამოვიდა 83 წელს მაგრამ მას უკვე მოხაზული მელოდია უკვე მაშინ ქონდა და საბედნიეროდ ეს მაშინ ასე თქვა ის საღები იყო დამთავრებული იმ სიმღერა რომელსაც ახლა ვოისმენ ჩვენი მაყურებელი მე გადავინაცვლეთ სამზარეულოში და ისე გაგზელდა ის დღე ფანტასტიკური ამბავი მოვისმინეთ მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ დღეს მე სტუმრეთ და შემდეგშიც იმედი მაქვს არაერთხელ მოგზანდებით ჩვენს გადაცემაში თქვენაირ სტუმრებს ნატრობ ხოლმე და კიდევ ერთი მინდა გითხოთ მე როგორც ვიცი საოცარი მამა ბზანდებით და როცა გია ბაღაშვილი არის მამა თქვენს გოგონებს რამდენად აქვს ვოკალური მონაცემები რამდენად გინდათ რომ ამ გზას გაყვნენ რამდენად შეგახსენებთ ხელს და აი ამ ხრივ რა სიტუაცია სანამ სიმღერას გავაჟღერებდეთ და საბედნიეროდ 4-ვეს აქვს მუსიკალური სმენა და უყვარს მუსიკა რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია სამი მათგანი ანუ უფროსი სამი ნინი ლიზა და მარიამი დადიან ჩემს შობლიურ ცენტრალურ მუსიკალურ აწლეს ჯადრე რო იწოდებოდა და ნუ ყოფილი ნიჭი ერთ აწლედი აი დადიან ფორტეპიანოს მიმართულებით არაჩოლებურ მასალებს ჩემს პედაგოგთან დალდო ბაიას აძლევს და ესე ძალიან მიხარია 4-ვენი დადიან ჩემი ზვირფასი მეგობრების დებიჭო ხონელიძების სტუდიაში ყოველ შემთხვევაში ესე იგი რადგან დადიან მუსიკალურები არიან იგი მუსიკალური ამბავს აქ მე ხა იქამდე შორია ფიქრი რამდენად გაყვები მაგრამ თავი ის არის რომ თავად იმ სამყაროს ჯადოსნურ სამყაროს რასაც მხოლოდ და მხოლოდ მუსიკა ქმნის აი ამის ზიარების საშუალება აქვს სურვილია და შემდეგ უკვე თვითონ მე როგორი გამოჩნდება რაც თავარია კარგ მსმენელებად და კარგ გემოვნებიან შემფასებლებად იმედია რომ ჩამოყალიბდებიან ამ კუთხით და დანარჩენს უკვე დრო გამოაჩენს ახალ ზანეშოს არის საუბარი რა თქმა უნდა დანარჩენში მამაც გვერდში დაუდგება თუკი მათი სურვილი იქნება ის რომ ამსფეროში იყვნენ აბარა დიდი მადლობა ჩვენთან მოგზაურობისთვის და გავაჟღეროთ სიმღერა რომელიც ეძღვნება თბილისობას ექსკლუზივ ექსკლუზივ და შეგახსენებთ რომ ხალ უკვე სატელევიზიო პრემიერა გელოდება თავ სიმღერაზე გია ბაღაშვილი იყო ჩვენი გადაცემის იგი პირველი სტუმარი კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის და ხშირად გვესტუმრეთ ხოლმე დიდი სიამოვნებით